საღამოს მშვიდობის პირდაპირ ეთერში ახალი ამბების სპეციალური გამოშვება. მე ჟურნალისტი მარიამ ხუდაშვილი ვარ. თელავის ნომერ 17 საოლქო საარჩევნო კომისიაში საჩირვების განხილვის პროცესი კვლავ მიმდინარეობს. მიუხედავად ამისა, რამდენიმე მაჟორიტალურ ოლქში უკვე გადაწყვეტილია გამარჯვებული კანდიდატების საკითხი და საოლქო ადმინისტრაციაში მიმდინარე პროცესები მათ საბოლოო შედეგებზე გავლენას ვერ მოახდენს. ერთ-ერთ ასეთ მაგალითად შეიძლება ნომერ 17 მაჟორიტალურ ოლქში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლის გამარჯვება ჩაითვალოს. გიგი ტელაშვილმა CSKO-ს მონაცემები 57% მიიღო. ჩვენთან საუბარში გიგი ტელაშვილი აცხადებს, რომ თელავის მუნიციპალიტეტის საკრებულოში ყურადღებას სოციალურ და ინფრასტრუქტურულ საკითხებს დაუთმობს. პარტია ქართული ოცნების მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატმა მიხეილ დაღუნდარიძემ თელავის ნომერ 1 მაჟორიტალურ ოლქში CSKO-ს მონაცემები 51% მიიღო. დაღუნდარიძის თქმით, საკრებულოს წევრის უფლება მოსილების ფარგლებში ის თელავის მუნიციპალიტეტში სპორტისა და ტურიზმის განვითარებას შეუწყობს ხელს. Მადლობა მინდა უთხრა ჩემს ამომრჩეველს იმ ხარდაჭერისთვის, რა ხარდაჭერას გამომიცხადეს, მოვიპოვე დამაჯერებელი გამარჯვება, მიუხედავად იმისა, რომ კონკურენტი, ღირსეული კონკურენტი მყავდა, კურდღელაურელებმა მაინც გადაწყვიტეს და მომცეს ხმა მე. მე ვაპირებ მთელი ჩემი ახალგაზრდული ენერგიით ვიმუშაო კურდღელაურისთვის და კურდღელაურელებისთვის და ყველა ის დაპირება, რომელიც მათ მივეცი, შევასრულო. ჩემი პრიორიტეტები თელავის საკრებულოში იქნება ინფრასტრუქტურული პრობლემების მოგვარება და სოციალური პაკეტების შემუშავება, რათა დავეხმაროთ ჩემ სოფელში და თელავის მუნიციპალიტეტში მცხოვრებ გაჭირვებულ ადამიანებს. დიდი მადლობა მინდა გადაუხადოთ ჩემს ამორჩეველს, რომელიც მოვიდა და მხარი დამიჭირა. რაც შეეხება თელავის სამოქმედო გეგმებზე, ჩემი საკრებულოს ხოვნის პერიოდში მე ძალიან ბევრ რამეს ახალწიანადებას მიოსამბები ჩვენი ქალაქისთვის. რომ ჩვენი ქალაქი იყოს უფრო მიმზიდველი, განვითარდეს როგორც ტურისტულად, ისევე ადგილობრივი მოსახლეობის ჩართულობით. რაც შეეხება არის რაღაც საკითხები, პირადად ვიტყვი იმას, რომ ყვაოს თელავში გუნდი ფეხბურთის და სტადიონი არ არის გივიჩოხერის სტადიონი. მე ნამდვილად მიოსამბები, რომ გივიჩოხერის სტადიონის რეაბილიტაცია მოხდეს. ასევე სპორტი განვითარდეს. დღევანდელ გადაცემაში ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებში თელავის მუნიციპალიტეტში მონაწილე იმ პარტიების სიის პირველი ნომრები მოიწვიეთ, რომელთაც ბარიერი გადალახეს და ახალი მოწვევის საკრებულოში ადგილები მოიპოვეს. სამწუხაროდ, პარტია საქართველოსთვის სიის პირველი ნომერი გელა ესიტაშვილი ჯანმრთელობის გაუარესების გამო ვერ ჩაგორთვება, თუმცა მომავალ გადაცემაში მასთან საუბრის შესაძლებლობა მოგვეცემა. დღეს კი პირდაპირ ეთერში ერთიანი ნაციონალური მოძრაობისა და პარტია ქართული ოცნების სიის პირველი ნომრები ჩაგორთვებიან. თენგიზ მთვარელიშვილთან საუბარი გადაცემის მსვლელობის დროს შედგება. ახლა კი პირდაპირ ეთერში ერთიანი ნაციონალური მოძრაობის სიის პირველი ნომერი ალექსი ძულიაშვილი გვერდება. მოგესალმებით ბატონო ალექსი, იმედია გესმით ჩემი ხმა. კი, მესმის თქვენი ხმა, მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. დავიწყოთ საუბარი. მადლობა თქვენ მოწვევისათვის. პირველ რიგში გთხოვთ შეაჯამოთ 2 ოქტომბრის არჩევნები თელავის მუნიციპალიტეტის მაგალითზე. ძალიან საინტერესო შეკითხვა არის, იცით? ეს ყველაზე კარგად ამომრჩეველმა იცის, რა ხდებოდა 2 ოქტომბრს და რა ხდებოდა 2 ოქტომბრამდე. ამას წინაზე ჰქონდა ეუთოს დამკვირვებლების სადამკვირვებლო მისიის დამკვირვებლებთან შეხვედრა და საკმაოდ კარგად იყო ეს წარმოადგენელი, საკმაოდ კარგად იყო ინფორმირებული თუ რა ხდება საარჩევნო, წინა საარჩევნო პერიოდში და არჩევნების დღისით. ჩვენ როცა გვითხრეს, რომ თვითონ დაინახეს, რომ მაგალითად სააგიტაციო მასალები გაკრუსტვის ფაქტურად ადგილები არ იყო დარჩენილი და რო ვთქვათ ბანერები, ყველა ბანერი იყო ქართული ოცნების მიერ გამოყენებული, მათ გვითხრეს, რომ რამდენიმეად ბევრი ამორჩეველი იყოს ქართული ოცნებასო და ჩვენ უთხარით ესეთი რაღაცა, უბრალოდ წამოვრძანით ჩვენთან ერთად დეიჯების გარეშე კარდაკარზე, რომ თქვენ თვითონ ნახავთ რა არის ადამიანების განწყობა, რა არის ამომრჩევლის განწყობა და რა ხდება ხოლმე შედეგი. და ზუსტად ასე იყო რა. შედეგი ჩვენ მივიღეთ ის, რომ ეს იყო ადმინისტრაციული რესურსის სრული გამოყენება, ეს იყო ადამიანების დაშინება, ეს იყო პირადობების მოწმების ჩამორთმევა ფულის სანაცვლოდ, რომ ადამიანები, რაც შეიძლება ნაკლები ჩვენი ამომრჩეველი მოსულიყო საარჩევნო უბნებზე. ეს რა თქმა უნდა მათაც დააფიქსირეს და არაერთხელ ამაზე საუბარი იქნება.
ბატონო ლექსა, წინამოწვევის საკრებულოსგან განსხვავებით, ახალი მოწვევის საკრებულოში პარტიათა კონფიგურაცია მნიშვნელოვნადაა შეცვლილი. ისევე როგორც გაზრდილია წევრთა რაოდენობა. ბატონო ლექსა, თქვენ მოქმედი საკრებულოს წევრი ხართ და ამიტომ საინტერესოა, რა შეიცვლება ამ ფაქტორების გათვალისწინებით თქვენ სამუშაოში. მე მინდა გითხრათ, რომ 4 წელიწადი ქართული ოცნება უმრავლესობით საკრებულოში არ დარჩება და ამის რატომ ავთ ამას? იმიტომ რომ ჩვენ ძალიან მათ ბევრ წევრთან გვაქვს პირადი საუბრები, გვაქვს პირადი ურთიერთობები და მე გეტყვით, რომ მათ ზოგიერთ უბანში წამოაყენეს ისეთი კანდიდატები, რომელიც მათი მხარდაჭერები საერთოდ არ უნდა და არც პარტიის წევრები არ იყვნენ. ამას მომავალი გვაჩვენებს, რა თქმა უნდა. რა შეეხება თვითონ საკრებულოს მუშაობას, ის კიდევ ძალიან საინტერესო. ჩვენ თუ შევხედავთ წინა მოწვევის საკრებულოს, ანუ ამჟამინდელ საკრებულოს, ნახავთ, რომ ჩვენს მიერ იყო მრავალი ინიცირებული წინადადება, მაგრამ რა თქმა უნდა, ქართულმა უცხოელებმა ამას მხარი არ დაუჭირა. აი, გეტყვით უბრალოდ მაგალითს, რა ეს იყო მაგალითად პირველი მაგალითად წარჩინებული აბიტურიენტების დაფინანსება, რასაც მხარი არ დაუჭირეს. იყო მაგალითად სოციალურად დაუცველი ოჯახის ბავშვებისთვის ვაუჩერების გაცემა, რითაც ისინი შეძლებდნენ მაგალითად სპორტულ სექციებში მონაწილეობის, სპორტულ სექციებში ჩართვას, ან თქვათ საგანმანათლებლო კულტურულ სექციებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ინიციატივას ვაწვდიდით, მაგრამ ხდებოდა უბრალოდ უკაცრავად ხარვეზია. ბატონო ლექსო, რომ გაასწოროთ კადრი, თუ შესაძლებელი იქნება. გესმით ჩემი ხმა? ბატონო ლექსო, სამწუხარო ტექნიკური ხარვეზია. გადაცემის მსვლელობის დროს ვესწრებით ბატონო ლექსოსთან დაკავშირებას. მე კი განვაგრძობ გამოშვებას. თელავის მუნიციპალიტეტში რამდენიმე მნიშვნელოვანი პრობლემა კვლავ მოუგვარებელი რჩება. ახალი ამბები ეტაპობრივად ცდილობს მოქალაქეთა ეს პრობლემები გადაწყვეტილების მიმღებ თავაყურადღების ცენტრში მოექცეს. ამჯერად ჩვენი გადამღები ჯგუფი თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ გულგულას ეწვია. რა პრობლემები აწუხებს გულგულის მოსახლეობას და რა პასუხი აქვს ამ საკითხებზე ადგილობრივ თვითმმართველობას? ამას ჩვენი სიუჟეტიდან გაიგებთ. რა პრობლემები აწუხებს თელავის მუნიციპალიტეტის სოფელ გულგულის მოსახლეობას? ახალი ამბების მიერ დღეს გამოკითხული რესპონდენტების ნაწილი მთავარდა დღემდე გადაუჭრელ პრობლემულ საკითხად სოფელში მოუწესრიგებელი გზების საკითხ სასახელებს. ნაწილი კი ელექტროენერგიის გაყვანილობის პრობლემაზე საუბრობს, რაც საფრთხეს გამბლელებს უქმნის. გულგულელებმა ისიც თქვეს, რომ გზაზე დაგუბებული წყალი სახლში შედის და ეზოებს აზიანებს. იქით გააკეთეს თავიანთი ყოფილმა ეხლანდელ მოქმედმა ხელისუფლებამ თავიანთკენ, როგორც ინდუეთის დედაქალაქია შუაზე გაყოფილი, მეთქი დელი დიდრებისა და ღარიბებისა, ესია ეს სოფელი გაყოფილი. ბუძები როგორ ელექტრობუძები რანაირებია, ამას უნდა სასტრაფოდ გამოცვლა, უნდა და საღიათა დარჩენილი, აუცილებლად ცხვერპლი იქნება. ხოდა მერე სხვანაირად დავიწყებთ ლაპარაკი. მოდი წყალი და ვერ ასწრებს, რომ გავიდეს აქში და აქეთ გადმოდი, თითქოს მიწა დავაყრეინე, რომ არ მაინც შემოდის. გამოვედი გული გამისკნა, ვიძახს რა იქნება, ჩამშრალა აგებობები, ისე ვადგანს ვედრებს ვალაგებ, მაგრამ აბარა. ჩვენი გადამღები ჯგუფი ერთ-ერთმა ადგილობრივმა სახლში შეიპატიჟა და გახშირებული წვიმის გამო გავსებული სანიაღვრე არხიდან გასული წყლისგან დაზიანებული ეზო აჩვენა. აქ არსებული დიდი ტალახი გადაადგილებას ეზოში შეუძლებელს ხდის. ხანია რა ეს ასფალტი დააგეს რამდენი ხანია და აი მთლიანად გება ვასავით არის აი ესე რომ აი აი იქიდან დაწყებილი აი ესე პირდაპირ ნავი ფიზებო შევიდეს. გება თვითონ ქუჩდება, ვერ ასრებს გასულას. წინა რომ მოდის წინების დროს აი ესე ვარც. ამ პრობლემაზე სასაუბროდ ჩვენ ვცდილობდით სოფელ გულგულაში მერის წარმომადგენელთან საუბარს, თუმცა მერის პრესპიკერისგან ასეთი პასუხი მივიღეთ. რა თქმა უნდა, სამომავლოდ იგეგმება, თუმცა კონკრეტული თარიღის დასახელება ამ ეტაპზე არ შეგვიძლია, როდის გაკეთდება. დრო მოსახლეობის შეცვლაში არ შევიყვანოთ და აქედან გამომდინარე კომენტარსაც ვერ გავაკეთებ ამ საკითხზე. მოგვარდება თუ არა გზების პრობლემა სოფელ გულგულაში, ამას ახალი მოწვევის საკრებულო და მერი გადაწყვეტს. ბატონი ლექსა, ის მე მგონი პირდაპირ ეთერშია. გესმით ჩემი ხმა, ბატონო ლექსა?
ბატონ ლექსო, გესმით, ჩემი ხმავი მეორე. საეთერო სთხოვრო გაასწოროს თუ შეიძლება. ბატონო ლექსო, გესმით, ჩემი ხმა, მე თქვენ ხედავთ კადრში. სამწუხარო ტექნიკური ხარვეზი გვაქვს. ჩვენ შევეცდებით, რომ დაუკავშირდეთ ბატონ ლექსოს და აღვადგინოთ კონტაქტი. ბატონ ლექსო, გესმით, ჩემი ხმა. საეთერო სთხოვრო გაასწოროს თუ შეიძლება. გესმით, ჩემი ხმა, ბატონო ლექსო. მე არ მესმის თქვენი ხმა, შეიძლება თქვენ გაასწოროთ თქვენთან ხარვეზია. საეთერო სთხოვ იქნებ გაასწოროს კონტაქტი. მე განვაგრძობ გამოშვებას და ალბათ დავუბრუნდებით ბატონ ლექსოს. გაიზარდა თუ არა საწვავის ფასი ბოლო დღეებში? ამ კითხვით ახალი ამბების გადამღებმა ჯგუფმა თელავში მოქმედ ავტოგასამართ სადგურებს მიმართა. რესპონდენტების ნაწილის თქმით, საწვავზე ფასი ნამდვილად გაიზარდა და ეს მატება საშუალოდ 10-ს შეადგეს. ფასი გაიზარდა დიზელზეც. გამოკითხულთა დიდი ნაწილი ფასების მატებას უახლოეს მომავალში ელოდება და ამის მიზეზად ქვეყანაში შექმნილ მდგომარეობას ასახელებს. საწვავზე გაზრდილ ფასს ტაქსის მძღოლებიც უჩივიან. გამოიწვევს თუ არა საწვავზე გაზრდილი ფასი სხვა პროდუქტების ღირებულებებზე გავლენას, ამას მომავალი გვეჩვენებს. გაზრდილია ძირითადად. რამდენი ხანია გაზრდილი? აი, სამი. სადღაც 20-ზე მეტი. ძირითადად გაზრდილია. ველი გაძირებულები არა. ვაუ, ყოველ დღე ემატება თითქმის ფასი, ყოველ 2-3 დღეში ერთხელ. დიზელიც, ბენზინიც, ყველა. დიზელი რამდენი წადა? 2 დღე. არჩევნების დღისით და არჩევნების მეორე დღეს. ყველაფერი, ყველაფერს ემატება ბენზინს, პროდუქტს, რა ვიცი, ყველაფერს. ხელმასებს არ ემატება მარტო, რა ვიცი. გაძირდა ბაღარეთობა ფასი ხო გაძირდა. დიზელზე რა ვიცი. ყველაფერი გაძირდა. და რა გამოიწვია? არ ვიცი, რა ვიცი. დისტრიბუციები მიდი მოდიან და ამოტოლა სა პროდუქტი გაძვირებულია. და რამ გამოიწვია თქვენი აზრით გაძვირება ფასების? აბარა, მთავრობის უმოქმედობა. ამ გამოიწვია. ყველაფერზე მოქმედა. ყველაფერზე მოქმედა რა, არაფერ ვეღარაფერს აღარ აღვეძურო. და რამ გამოიწვია გაძვირება? რამ გამოიწვია და ბევრია მანქანები და იმან გამოიწვია. ბევრი როარ იყოს მანქანები არ გამოიწვია. მაშ ასევ აგრძელებთ ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნებში თელავის მუნიციპალიტეტში მონაწილე იმ პარტიების სიის პირველ ნომრებთან საუბარს, რომელთაც საარჩევნო ბარიერი გადალახეს. გადაცემის პირდაპირ ეთერში პარტია ქართული ოცნების სიის პირველი ნომერი თენგიზ მთვარელიშვილი გვერდება. მოგესალმებით ბატონო თენგიზ, გესმით, ჩემი ხმა. მესმის, მოგესალმებით მარიამ, მიმესალმებით მე ტელემაყურებელს. დიდი მადლობა გადაცემაში ჩართვისთვის და თქვენთანაც საუბარს 2 ოქტომბრის არჩევნების შეფასებით დავიწყებთ. თუმცა ამ ეტაპზე ვისაუბროთ თელავის მაგალითზე. როგორი არჩევნების თქვენი შეფასება? მე ვფიქრობ, რომ 2 ოქტომბრის არჩევნებით ჩემი აზრით ჩვენმა ქვეყანამ გადაშალა კიდევ ერთი წარმატებული ფურცელი. იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ნებისმიერი ხელისუფლებისთვის სწორად და სამართლიანად ჩატარებული არჩევნები ეს არის საკმაოდ სერიოზული გამოწვევა და საკმაოდ სერიოზული ხვალინდელი დღე. ამიტომ ჩვენ ჩავაბარეთ ეს გამოცდა. ქართულმა ოცნებამ უკვე მე-7 არჩევნები ჩაატარა. მე გეტყვით თქვენ, რომ ყველა საერთაშორისო სადამკვირვებლო მისიის მხრიდან პრაქტიკულად ეს არჩევნები შეფასდა როგორც სამართლიანი, გამჭვირვალე, რაც არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ჩვენთვის, არამედ ჩვენი ქვეყნისთვის და მათ შორის გამონაკლისი, რა თქმა უნდა, არის ვარშავის მუნიციპალიტეტი. არჩევნებმა ჩაიარა საკმაოდ მშვიდობიანად. ჩვენ შემიძლია გითხრათ, რომ პრაქტიკულად გვაქვს საკრებულოში მყარი უმრავლესობა, რაც გამოიხატება 22 დეპუტატში. ჭირდება მეორე ტური, ჩვენს კანდიდატს დააყდა არგვეული პროცენტები, რომ გადაელახა პირველი ტური, თუმცა ეს ნამდვილად არ არის პრობლემა, პირიქით ეს არის სწორედ გამოხატულება იმ დემოკრატიული პროცესების და იმ ჩანსარე კონკურენციის. მე დარწმუნებული ვარ, აი ამ მეორე ტურსაც წარმატებით გადავლახავთ და შეუდგებით იმ საქმეს, რასაც ერთად ვიხილავთ ჩვენ წინასაარჩევნო კამპანიის დროს ჩვენს მოსახლეობასთან ერთად.
ბატონო თენგის, თქვენ 2014-2017 წლებში თვითმართველი ქალაქი თელავის ვიცემერი იყავით. ანუ თქვენთვის ადგილობრივი თვითმართველობის საკითხები უცნობი არაა. როგორ იქნება საკრებულოში თქვენი მოღვაწეობა? ანუ არის თუ არა ისეთი თემები, რომლებიც წარმომადგენლებითი ორგანოს წევრის პოზიციიდან უფრო მარტივად გადაწყდება, ვიდრე ამას აღმასრულებელ ორგანოში მუშაობის დროს ახერხებით? Ну, პირველ რიგში გეტყვით, რომ ცხადია დიამეტრალურად განსხვავებული არის ფუნქციები. მე გახდით აღმასრულებელი ხელისუფლების მეორე პირი, ამ პირველი მოადგილე ვიცემერის სტატუსით. Ну, ახლა შევდივარ საკრებულოში, ეს უკვე წარმომადგენლობითი ორგანოა, აბსოლუტურად განსხვავებული ფუნქციებით, თუმცა ცხადია, ეს იქნება კარგი პლატფორმა იმისთვის, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტები დავაკეთოთ, დაუდგეთ მერიას გვერდში, მერს გვერდში, პირდაპირ წესით არჩეულოს ყველა იმ ინიციატივაში, რაც წარადგება ჩვენს მუნიციპალიტეტს. ამავე დროს შექმნათ ის საკანონმდებლო ბაზა, შექმნათ ის მიმართულებები, მათ შორის ნორმატიული აქტები, რომელიც გააძლიერებს ჩვენს მუნიციპალიტეტს. ცხადია და ეს იქნება თქვა ურბანული განვითარება, სოციალური ხაზი, ან რეკრეაციული ზონები, ინფრასტრუქტურული ნაწილი თუ სხვადასხვა. ამიტომ ცხადია ჩვენ საუბრობთ უმაღლეს წარმომადგენლობით ორგანოზე. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ჩვენს სამომრჩევლოს. ჩვენი უმრავლესობა არის სწორედ ნიშანი იმისა, რომ თელავის მუნიციპალიტეტის მოსახლეობა ენდობა ქართულ ოცნებას, ენდობა მის პოლიტიკას და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ყველა ის დაპირება, რაც ჩვენ გავეცით და რაც ყველაზე მთავარია, ის პროგრამა ჩვენ რაც წარმოადგენთ ჩვენს მოსახლეობასთან, შესრულდეს, შესრულდეს ეფექტურად, იმიტომ რომ ჩვენი სამუშაო, თვითმართველობის სამუშაო ზოგადად განისაზღვრება იმით, თუ რამდენად იწევს კეთილდღეობა და ცხოვრების ხარისხი ჩვენი მოქალაქეების. და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამოწევის საკრებულო ქალაქის მერთან ერთად, რომელსაც ავირჩევ და დარწმუნებული ვარ, ის იქნება ლევან ანდრიაშვილი, ძალიან ბევრ კარგ საქმეს გააკეთებს თელავის მუნიციპალიტეტის და ჩვენი თითოეული მოქალაქისთვის. ორპოლუსიანობა ქართულ პოლიტიკაში, ასევე თელავის საკრებულოში ძირითადად ორი პარტია წარმოდგენილი. მესამე პარტიას მხოლოდ ერთი დეპუტატი ეყოლება. არის თუ არა ეს მდგომარეობა გარკვეულწილად პრობლემა? ამ შემთხვევაში მაინტერესებს, დაზიანდება თუ არა ამ ვითარების გამო ადგილობრივთა ინტერესები, მათ შორის მათი, ვინც საერთოდ არ არის ჩართული პოლიტიკურ პროცესებში? რა არის იცით, ჩვენი თვითმართველობა და ზოგადად თვითმართველობა ითვალისწინებს სწორედ რეალობას. მე თქვენს ეთერში, როდესაც გქონდა დებატები, იქაც განაცხადა, რომ ჩვენი მთავარი ფუნქცია და მთავარი მისია იქნება ტრანსპარენტულობა და გამჭვირვალობა. და ამავე დროს ბიძგის მიცემა იმისა, რომ ყველა მოქალაქე იყოს ჩართული განსხვავებულად სტატუსისა. სულაც არ არის აუცილებელი ადამიანები იყვნენ პოლიტიკურ პროცესში ჩართულები და ახან ესე მოხდა, შეიძლება ბევრს უნდოდა დეპუტატობა ვერ გახდა, თუმცა არაფერი ამ თემაში ტრაგედია არ არის. მათთვის ჩვენი კარი ყოველთვის ღია იქნება, ყოველთვის ღია იქნება ჯანსაღი აზრებისთვის მიმღებლობა, რაც წარადგება ჩვენს მუნიციპალიტეტს. ამიტომ მე ვთვლი, რომ მივიღეთ ის შედეგი, რაც მივიღეთ. ცხადია, თუ უფრო იქნებოდა ესე პლურალური გარემო, შეიძლება ეს ბევრად უკეთესი ყოფილიყო, თუმცა მე დარწმუნებული ვარ, რომ ყველას გვესმის ჩვენ, როგორც უმრავლესობას და ასევე ოპოზიციას, რომელიც საკმაოდ სერიოზული რაოდენობით არის წარმოდგენილი ჩვენ საკრებულოში, გვესმის ის, რომ ჩვენს გადაწყვეტილებებზე არის დამოკიდებული ჩვენი ქალაქი, ჩვენი სოფლები, ჩვენი მუნიციპალიტეტის წინსვლა. ამიტომ მე დარწმუნებული ვარ, მე ველოდები ჯანსაღ ოპოზიციას, ველოდები ჯანსაღ კრიტიკას, ძალიან ჯანსაღ, ასე ვთქვათ, პოლემიკას, რაც ცხადია წარადგება ჩვენს მუნიციპალიტეტს მხოლოდ და მხოლოდ. Ну, ვინც აირჩა, აირჩა. ხო, ეს გადაწყვეტა თელავის მოქალაქეებმა, ჩვენმა მუნიციპალიტეტის მოსახლეობამ და ჩვენ ცხადია ეს რეალობა უნდა მიიღოთ. სამომავლო გეგმებზე შევა ჩეროთ ყურადღება. ძირითადად რასაკითხებით იქნება დაკავებული თენგიზ მთვარელიშვილის საკრებულოში? ანუ რასაკითხებია თქვენთვის პრიორიტეტული? ასევე თუ შეგვიძლია ამაზე რომ გვესაუბროთ და თქვენთან ჩართვამდე გადაცემის ეთერში სოფელ გულგულის პრობლემებზე გავიდა სიუჟეტი და ამ ადამიანებმა გულგულაში ვერ მიიღეს პასუხი ადგილობრივი თვითმართველობისგან. თუ როდის დაიწყება ამ პრობლემების მოგვარება? თქვენ თუ პასუხებთ მათ გზების პრობლემას გულისხმობ პრიორიტეტული? მე არ დაგიმალავთ, არ მისმენია თქვენი გადაცემა, ბოდიშვილი იცით, რომ ტელეფონით ვერთვები, ამ მქონდა საშუალება, რისთვისაც ბოდიში მინდა მოგიხაროთ. თუმცა ცხადია, ჩვენ გულგულის პრობლემაზე მან რამდენადაც ვისი, მიმდინარეობს წყლის სისტემის რეაბილიტაცია გამონაწილებელი ხაზის, თუ ამქედან გამომდინარე არის ეს პრობლემები, რა თქმა უნდა, ამ ეს მოგვარდება. თუმცა ეს კონკრეტულ საკითხზე ცოტა მიჭირს პასუხის გაცემა, მაგრამ რა თქმა უნდა, იცით, რომ ჩვენ ზოგადად ინფრასტრუქტურა მოქალაქეები ამბობენ, ბატონო თენგიზ, რომ სანიაღვრე არხებიც გაუმართავია სოფელში. ზოგადად ინფრასტრუქტურული პრობლემები ჩვენს მუნიციპალიტეტს აწუხებს, მიუხედავად იმისა, რომ ძალიან ბევრი საქმე გაკეთდა უახლო ამ 4 წელიწადში,
მაინც პრობლემები რჩება და რა თქმა უნდა ჩვენთვის უმთავრესი პრიორიტეტი ახალი მოწვევის საკრებულოსთვის თვითმმართველობის მერიასთან და მერიო პირდაპირ წესით არჩეულ მერთან ერთად იქნება ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება ინფრასტრუქტურის მოწესრიგება. მე შემიძლია ვთქვა გუგულელებს, რომ მათ ყავთ ძალიან ეფექტური, ძალიან ისეთი აქტიური მაჟორიტარი, რომელმაც გაიმარჯვა და მე დარწმუნებული ვარ, ის იღვაწებს და გააკეთებს ფერს, რომ ეს პრობლემები მოგვარდეს მის სამაჟორიტარო ზონაში. დიდმადლობას მოგახსენებ ჩართვისთვის. პირდაპირ ეთერში ქართული ოცნების ის პირველი ნომერი თენგიზ თვარელიშვილი გვერდებოდა. დაგემშვიდობებით. მადლობა თქვენ. სამწუხაროდ ლექსო ძულიაშვილთან ვერ აღდგა კონტაქტი. ჩვენ შევეცდებით, რომ მომავალში შემდეგ გადაცემებში დავუკავშირდეთ. ახალი ამბების სპეციალური გამოშვება კი ამით დასრულდა. მე ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.